კამპანია ეს შენ გეხებას ფარგლებში კოალიცია არჩევნის თავისუფლებისთვის წარმომადგენლებმა შეხვედრა ზუგდიდში გამართეს, რომელსაც არასამთავრობო მედია ორგანიზაციების და პოლიტიკური პარტიის წარმომადგენლები ესწრებოდნენ. შეხვედრის მიზანია საზოგადოებამ მიიღოს მეტი ინფორმაცია კამპანიის ეს შენ გეხება, მისი მიზნებისა და სამოქმედო გეგმის შესახებ, ასევე საარჩევნო გარემოსთან დაკავშირებულ პრობლემებზე. შეხვედრაზე საუბარი ზუგდიდის მუნიციპალიტეტის სოფელ ორულში მომხდარ ინციდენტსაც შეეხო, რა დროსაც საკრებულოს თანამშრომლებმა მეცხრე არხის ჟურნალის მუშაობის საშუალება არ მისცეს. ეს შენ გეხება შემდეგი შეხვედრა დღეს ბათუმში გაიმართება. სავარაუდოდ მოგვიწევს 30,000 ხელმოწერის შეგროვება საკანონმდებლო ინიციატივისთვის და ჩვენ გვინდა, რომ ჩვენმა კოლეგებმა, ჩვენმა მეგობრებმა რეგიონებში იცოდნენ უფრო მეტი და ჩაერთონ უფრო აქტიურად აი ამ კამპანიაში. ჩვენ ვაპირებთ ძალიან აქტიურად ვიმუშაოთ რეგიონებში ეს შენ გეხებას პოპულარიზაციის მიზნით, წინას არჩევნო გარემოს მონიტორინგის მიზნით და არჩევნების დღესაც. კამპანია ეხება, რა თქმა უნდა, სამართლიან არჩევნებს და საზოგადოების ყველა წევრი ზოგადად დაინტერესებულია ამ თემატიკით, ამიტომ რა თქმა უნდა იმისთვის, რომ არჩევანი გააკეთო, უნდა იცოდე კონკრეტულად თქვა სხვადასხვა მხარის აზრები, სამოქალაქო სექტორი რა თქმა უნდა დაინტერესებულია ამ კამპანიით.